სალამი ჩემო საყვარელო საქართველოს მოსახლეობაო. ეხლა გასულ ვიდეობლოგში იგი გაწყდა, იგი ვერ გამოვაცხადე კანდიდატების სია. ისე თემური ბოკელავაძედან იქნა, რა ქვია, გაწყდა ესე იგი. თემური ბოკელავაძე, ლევან კობაიძე, ტალახაძე, ქალბატონი არ ვიცი, ლაზარე ახვლედიანი, ზარინა ტილიძე, შალვა ოგანიანი, მანანა გოგიჩაიშვილი, ნინი ბზეკალავა, მალხაზ ლომაძე, ვალტერი იმნაიშვილი, ნანა ბელქანია, როინ ოგანეზოვი, თენგიზ გოგიჩაიშვილი, შმაგი შალამბერიძე, ვახტანგი ფირცხალაიშვილი, გიორგი სანიკიძე, მედიკო მენაღარიშვილი, თამაზი გაბისკირია, კახა ბულია, ნონა შელია. ხო და აქ ისე არის ციცინო ჩხაიძეზე იქსი მაქვს ჯერ და ის იქნება იქსი და მე შემდეგ გადასწორდება, შემდეგ ჩაიწერება ალბათ ციცინო ჩხაიძე. ეს არის 254-ზეა ციცინო. ხო. ახლა შემდეგ კიდე, ხო. შემდეგ წილოსანი ამირანი, ლიანა რამაზაშვილი, მერაბ ჩაგანავა, იმნაძე მალხაზი, ზარინა ტილიძე, ხოფერია, ამირან ხოფერია, გოგი სარჯველაძე, მერაბი კუკულაძე, ჩხეტია კოსტანტინე, აშუღ ატანი მომღერალია, არ ვიცი გოგონა მომღერალი, ივანოვა და ცინცაძე, ესეც გოგონები არიან, ბათუმლებია, ანანო ფეიქრიშვილი. ხო და ამით დამთავრდა იგენი კანდიდატების სია. ეხლა რა მინდა ვუთხრა, ესე იგი ამხანაგო ბიძინა ივანიშვილო, ისე იგი ჩვენ, ისე იგი დამთავრებულია სია, ესე იგი სოციალისტური ბლოკი კონსერვატორების ნომერი 99-ის, ისე იგი კანდიდატებისა და ვინც უნდა შეავსოს, იგი თუ თქვენ მე 25-ში მოდივარ, შევხვდე უნდა იმას, რა ქვია, შალვა პაპუაშვილს, პარლამენტის თავმჯდომარეს. თუ არ მიგვიღო პარლამენტის თავმჯდომარემ, მე ჩავთვლი, რომ თქვენ არ გინდათ არც პარლამენტის შევსება, არც არაფერი და გინდათ, ისე იგი ასე კატათაგობია ითამაშოთ. ისე იგი მე თუ არ ამირჩევთ, მაშინ ნაცები მოდიან. ეს არ გამოვა ჩემო ბიძინა, ასე აღარ გამოვა. ლანჩხუთში უკვე არ არის მერი. მერი ვერ გაჩერდება აი ლანჩხუთში, იქ დამთავრებულია იმის ამბავი. დამთავრებულია იმის ამბავი. 28 100 წლიანი წიწოვანი ხე მოჭრა. 100 წლიანი წიწოვანი ხე. რა ბაბუამისის ქონება იყო რომ მოჭრა? ეს არ გამოვა მას, არ ვიცი ახლა მე. თქვენ არ იყავით შეიძლება ინფორმირებული, არ ვიცი, მაგრამ ბატონო ბიძინა, ჩემო კარგო, უნდა ასე გავაკეთოთ, თუ გინდათ მშვიდობა, თუ არა და 25-ში თუ არ თუ იმან, რა ქვია, შალვა პაპუაშვილმა თუ პარლამენტის თავმჯდომარემ არ მომცა თანხმობა, ვიწყებ ისე იგი იმას პარლამენტში გამოვალ დავждები იქ, იცოდე, დავждები იქ. ტრაფარეტ ჩამოვკიდებ და ყველანაირ იმას, რა ქვია, უკიდურესობამდე იმას ვიზამ, რა ქვია. გამოვხატავ ჩემს უკმაყოფილებას. მერე კიდე მიწები რომ იყიდება, კობახიძეს რა უფლება აქვს ბაბუამისის ქონება რომ ყიდის ამ მიწებს? ა? ბაბუამისის ვინ დაგიტოვათ და საერთოდ ვინ მოგცათ ამის უფლება? ვინ მოგცათ საერთოდ ქართული მიწების გაყიდვის? თქვენ გადარევთ ქართულ ხალხს, ხო და კუბოებს გამოიტანთ ისე პარლამენტიდან, გეუბნებით მე თქვენ. ჭკუით იყავით პატარა, თუ არ მიიღებთ ჩემ წინადადებას 25-ში მე ჩამოვდივარ თბილისში, დამთავრებულია თქვენი, არ მინდა თქვენი არაფერი, არც თქვენი პარლამენტი მინდა, არც თქვენი არაფერი არ მინდა და ვიწყებთ ისე იგი.. მას რა ქვია, გამოსვლებს დავიწყებ. აბა ერთი დამინდა აბა წინ 80 წლის კაცი გინდა გადამრიოთ? ჩემო საყვარელო ქართველებო, კარგად ყოფნას და ჯანმრთელობას, ბედნიერებას გისურვებთ. ჩვენ მივაღწევთ, ჩვენ მაინც მოვალთ სათავეში, მაინც მოვალთ სათავეში. იმიტომ მომავალი პრეზიდენტის არჩევნებზე აუცილებლად გაიმარჯვებს. ვის წამოაყენებ ერთი ბატონო ბიძინა, ჩემო კარგო, ვის წამოაყენებ ერთი პრეზიდენტად? ვის? კიდე იმას ყოველოღლის? იმას წამოაყენებთ კიდე? აბა ვის წამოაყენებთ? ვინ? თუ კიდევ გინდა საფრანგეთიდან ჩამოიყვანოთ ვიღაცა. ამიტომ გეუბნები ბიძინა ჩემო კარგო, აუცილებლად ისე იგი რამდენს გაწელავთ? ორი წლის მერე ახლა გაქვს შანსი, ახლა გვაქვს შანსი, რომ საქართველო ისე წყნარად და წესიერად და უსისხლოდ წავიდეს, თორემ ორი წლის მერე დამთავრებულია თქვენი დამთავრებულია ყველაფერი. არც ქართული ოცნება იქნება და არც ნაცები იქნება. ეს დაიმახსოვრეთ თქვენ იცოდეთ. ხო, მე თბილისში რო ჩამოვალ იქ, კი არ წამოვალ იქიდან. დავდგებით იქიდან ქართველთა დიდი გაერთიანება და აუცილებლად დიტო ჩუბინიძე გახდება პრეზიდენტი. თუ გინდა დაგენიზლებით, თავზე დაგენიზლეები. აუცილებლად ის დანიშნავს მერე ისე იგი იმას რა ქვია საპარლამენტო არჩევნებს ხო და იქ ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. აუცილებლად გავიმარჯვებთ. ამიტომ დროზე მოდით გონს ბიძინა ივანიშვილო ამხანაგო თქვენ გეუბნებით ისე დროზე მოდით გონს ხო და მოგვეცით ჩვენ სუფთა ქართველებს ჩვენც მართოთ ქვეყანა. მოგვეცით ასე საშუალება. თუ არ მოგვცემთ საშუალებას, მერე თქვენ თავს დააბრალეთ. არავის არ ვემუქრები, არც არაფერი. ამოვიდა მე ჩემი შვილები და შვილიშვილები მიჩემია თქვენ საერთოდ პარლამენტში ვინც ხართ, არა? ყველას მიჩემია, ყველა ჩემი შვილები მიჩემია. თქვენ ხართ ჩემთვის ნული ყველაფერი, ყველა. იქ 100 კაცია თუ რაც, 100 ნული ხართ. ჩემი შვილი, ერთი შვილიშვილი მიჩემია თქვენ თავებს ყველას. ყველა ებრაელები ხართ. ჭკუით იყავით მე თქვენ გეუბნებით, კარგად ბრძანდებოდეს, ყველა ჯანმრთელობას, ბედნიერებას გისურვებთ.